sahli armi veci am osnemas da qonun nayre tavdiqi batonu bitsinas kurashe da patonu bitsinas archenis periodshi chven tan priarda sakhshi ak mobtsanda da madlovats gadaiqva dges garda mis raynoshi ras tanamdovasa arian polandialian naspozobis khalk ushrobis katsi dges patonu gelar gantavsrubes da moiqvanes ushrobis ყოფილი პოლკოვნიკი. რომელიც დღესაც მომიდა, ის კაცი მითხრა, რომ შენ უნდა განცხადო დაწერო და წახვიდე. მოიყვანა ჩემი ადგილზე ყოფილი, ესე იგი, ინგლისი ნაცმოწრობის წევრი. და დღესაც აი მუშაობენ. ძალიან სუსტია პარტიის თავმჯდომარე ამბაკო ავალიანი, ვერაფერს ვერ აკეთებს. Şeyleba şekrul sarı ama sme ardavi malı nazmozuru bastan da dresat is adam yani bir çalın magdat muhmedeven muhisa nazmozuru bir sal sakre bulus kolye çevri arız nazmozuru mozuru bir hatali uğur sami katsi uçbat rubur sme çön mobiget fraksiya şeklinde mitom uçrebiz magram sinam dilesi isini nigabi şesvalis sinam dilesi bulit asul kide ნაცმოძრობის გორზე დგანა. ამის გარდა დღეს არც ერთი სამსახური სუფრო შესული არ არის. ისევ ნაცმოძრობის ხალხი არის. დღეს ჩვენი კაცი დააყენეს, მითხომ იყო ჩვენი გუნდის წევრი, ჩადუნელი ნუგზარი, რომელიც უშრობის თავის დროზე ბატონო მამუკას თქვა, რომ ეს ჩანილია თქვენი ოფისში, როგორ ლილვაშულის კაცი. O da უკვე დამტკიცდა რომ სმართლა ყოფილა ასეთი. იმიტომ რომ რომელი დღესაც ჩადუნელი დანიშნეს დილით 1 საათის შემდეგ ის კაცი მოვიდა და მითხრა რომ ტელმან შენ ჩემთან ვერ იმუშავებო. უნდა მოვიდეს ნაცმოწრობის კაცი არაზმაშო. მე ვარ ახლა ჰაიერში. არც ადამიანურ თვალსაზრისიდან გამომდინარე არც გუნდური ამხანაგობრი ერთად რომელიც ერთ წელი ერთად ფიქსოთ ერთად ვიღავით არც იმ მხრიდან არც ერთი აი ესე იგი გამართლებული არაფერი არა როგორ ერთად ვიღავით ერთად მოведით ერთად მოვიგეთ ეს არჩევნები და შენ მეორე დღე მოთიხარ და მეუბნებ შენ უნდა წახვიდე ნაცმოწრობის პიროვნება მოდის იმაზე სამშობლოს ისე თვითონ აღიარა რომ უშრობის თანამშრომელია მაგრამ არ ეუბნებოდა რომ იმ იმათ ვემსახურები მიმართა ბატონო ბიძინას, რომ ვთქვათ მე მიყოთ. თუ არ მიმიღებენ, მე შეიძლება გახდები ეს პარტია დავტოვო და გადავიდე სხვა პარტიაში. და ბოიკოტი შეიძლება ბოიკოტიც გამოცხადო.